Kalta mimar ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღეს 25 ნოემბერს ქალთა მოძრაობამ სექსუალური ძალადობის წინააღმდეგ მარში დაანონსა. Წელს ქალთა მოძრაობა ქართულ კანონმდებლობაში გაუპატიურების ჩანაწერისა და განმარტების პრობლემურობას აყენებს 16 დღიანი კამპანიის ფარგლებში. Ყველა პატივი უნდა სცეს ქალის სხეულებრივ ავტონომიას და მის ხელშეუხებლობას. Ქალი დაცული უნდა იყოს სექსუალური ძალადობისგან ყველგან, სახლში, ქუჩაში, საცეკვაო მოედანზე, ნებისმიერი სახის საჯარო თუ პირად სივრცეში. Კითხულობთ ქალთა მოძრაობის მიერ გავრცელებულ ტექსტში, ნახოთ კამპანიის ფარგლებში მომზადებული ვიდეო და შემდეგ უკვე თემაზე სასაუბროთ სტუმართან ერთად დავბრუნდებით. Თუ ქალის თანხმობა არ გაქვს, უფლება არ გაქვს შეეხო. თანხმობა გადამწყვეტია. თანხმობის არარსებობა გაუპატიურებაა. ასეა საერთაშორისო კონვენციებით და ასე უნდა იყოს საქართველოშიც. შემოგვიერთდი 25 ნოემბერს. 8 საათზე რესპუბლიკის მოედანზე და მოვითხოვოთ კანონის ცვლილება. თანხმობა გადამწყვეტია. თანხმობა გადამწყვეტია. თანხმობა გადამწყვეტია. თანხმობა გადამწყვეტია. თანხმობა გადამწყვეტია. Თანხმობა გადამწყვეტია, სწორედ ეს არის მთავარი მესიჯი დაანონსებული მარშის. Თემაზე სასაუბროდ გვერდება მარი კურტანიძე, ის ქალთა მოძრაობის აქტივისტია. მარი, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით და დიდ მადლობას გიხდით, რომ ეთერს უთმობთ ამ თემას, რადგან ვთვლი, რომ ეხა ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია, რომელზეც საზოგადოება უნდა საუბრობდეს. Მარი, მნიშვნელობას ერთგვარად ყოველდღიურად გახმაურებული თუ გაუხმაურებელი, მაგრამ ჩვენ ირგვლივ მომხდარი ფაქტები გვარწმუნებს ამ თემის მნიშვნელობაზე და ერთგვარად საუბრის დასაწყისში სწორედ სანამუშუალოდ 25 ნოემბერს დაგეგმილ მსვლელობაზე და მთავარ მოთხოვნებზე ვისაუბროთ, რომ შევაფასოთ გოგონების და ქალების ყოფა და უფლებრივი მდგომარეობა ქვეყანაში სწორედ იმ გახმაურებული ამბების კონტექსტით, მაგალითად რა ცნობებით ბოლო დღეების განმავლობაში გვესმის 12 წლის ბავშვის ორსულობაზე, მშობიარობაზე, ასევე არასრულწლოვნის მიმართ შესაძლო გარყვნილი ქმედების შესახებ თუ ასევე 14 წლის გოგონას გაუპატიურების შესახებ გავრცელდა ცნობები. აი, ყოველი ეს შემთხვევა და მსგავსი ამბავი რას ამხელს ერთგვარად, რა სისტემურ ხარვეზებზე მიუთითებს თუ ერთგვარად საზოგადოებაში გავრცელებულ არასწორ ცრურწმენ და წარმოდგენებზე. ხო, ანუ დღესაც ორი ისეთი საშინელი ამბავი გავცელდა, რომ თავზარდაცმულები ვართ და ამ მდგომარეობაში გვიწევს ცხოვრება, ფაქტობრივად ყოველდღიურად ვიგებთ მსგავს საშინელ ამბებს. Ერთ დღეს ვიგებთ, როგორ კლავენ ქალებს ქმრები, ყოფილი შეყვარებულები, მამამთილები, ოჯახის წევრები, ვიგებთ, როგორ ორსულდება 12 წლის ბავშვი, როგორ გაუპატიურეს ის ფაქტობრივად, როცა 11 წლის იყო, როგორ სემა მამამ პატარა ბავშვი, როცა მან გაბედა და თქვა, რომ ის გაუპატიურეს. ანუ იმდენად შემზარავი ისტორიები გვესმის, რომ სადა წარმოუდგენელი ხდება საერთოდ ამ რეალობაში ცხოვრება, არსეობის გაგრძელება და მე პირადად ძალიან მიჭირს და აღარ მინდა, ანუ ვერც ხვდები უბრალოდ როგორ უნდა გავაგრძელოთ ამ ყოლაფერში ცხოვრება და თან ეს ყველა ჩვენგანის პასუხისგებლობა, რომ რაღაც გავაკეთოთ, იმიტომ რომ ეს მოცემულობები თავისით არის ცვლება. ანუ სახეზე გვაქვს, ანუ ესეთი მოცემულობა, რომ კულტურა ჩვენთან ანორმალიზებს ძალადობას და ოღონდ ქალების მიმართ, იმიტომ რომ შემთხვევაში, რომელსაც ჩვენ ვსაუბრობთ, აბსოლუტური უმრავლესობა ქალების მიმართ არის კაცების მხრიდან. Და არ აქვს ასაკი საერთოდ ამ ყოლაფერს, იმიტომ რომ პატარა ბავშვებსაც აუპატიურებენ და დიდ ქალებსაც აუპატიურებენ ყველა სივრცეში. ანუ გაუპატიურების ისტორიები გვესმის სახლებში, ნათესაობის მხრიდან, გვესმის დაბადების დღეებზე მისული გოგოების ან ქორწილებში, გვესმის რაღაცა ასევე საჯარო სივრცეებში. აი, არ არსებობს რეალურად ადგილი, რომელზეც ვერ გაიგებ, რომ იქ რაღაც ძალადობა არ შემთხვა ქალს და დაცულები არ ვარ საერთოდ არსად. და თან იცით რა არის,
ეს ისტორიები არ არის რაღაცა განცალკევებული რაღაც ინდივიდუალური ისტორიები, რომელიც იმიტომ მოხდა, რომ ქალებმა რამე არასწორად გააკეთეს. არა, ანუ კულტურა არის, კულტურაში ცხოვრობს, რომელიც კაცებს აძლევს უფლებას, რომ ეს მსგავსი რაღაცები, მსგავსი ქმედებები, მსგავსი დანაშაულები ჩაიდინონ და არ დაისაჯონ. იმდენად არის ჩვენ კულტურაში ეს დაშობილი და ნორმალიზებული, რომ ძალიან ხშირად, არ ვიცი, ქალებსაც უჭირთ ძალიან ბევრი ფორმის იდენტიფიცირება, გაუპატიურება საერთოდ ძალიან მასშტაბურია და ამაზე იშვიათად ლაპარაკობენ, ანუ იმ ფონზეც. თემა, რომელზე საუბარიც ქალებს გვიჭირს, ხო ამდენ ისტორიას ვიგებთ და წარმოინდეთ, როგორი რაღაც ყოვლის მომცველი და მასშტაბურია, იმიტომ რომ მართლა უმრავლეს შემთხვევაში ქალები ამაზე ვერ საუბრობენ და ძალიან. მარი, სწორედ სექსუალური ძალადობა არის ერთ-ერთი ყველაზე დაფარული და ის თემა, რომელზეც გოგონები, ქალები ვერ საუბრობენ და ამ წლის, ასე ვთქვათ, 16 დღიანი კამპანიის ფარგლებში სწორედ ეს თემა არის პრიორიტეტული. რა არის მთავარი მოთხოვნა ამჯერად ამ წლის რო ვისაუბროთ, რატომ არის ის ჩანაწერი, რაც ამ ეტაპისთვის არის კანონში გაუპატიურებასთან დაკავშირებით, როგორ არის საერთაშორისო სამართალი და ზოგადად სტანდარტი, რომელთაც უნდა იხელმძღვანელოს ამ შემთხვევაში მართლმსაჯულებამ, ამ მიმართულებითაც რომ გვითხრათ უფრო მეტი. რეალურად ეხა ამ მოცემულობით, იმ კანონმდებლობით, რომელიც გვაქვს, მოკლედ ეს კანონმდებლობა ახალისებს გაუპატიურებას პირდაპირ, ანუ ფაქტობრივად ერთგვარად წვანე შუქს უნთებს მოძალადებს, იმიტომ რომ ამ კანონმდებლობით არ არის გაუპატიურება საერთოდ დანაშაულად მიჩნეული, იმიტომ რომ დღევანდელი კანონმდებლობით იმისთვის, რომ გაუპატიურება ამტკიცო, უნდა ამტკიცო, რომ ასევე დამატებით ხარ ნაცემი. ანუ თუ შენ ქალს არ გაქვს დაზიანებები სხეულზე, ფაქტობრივად შეუძლებელია, რომ ეს მოძალადე დაისაჯოს. ანუ დღევანდელი ჩანაწერის მიხედვით გაუპატიურება მხოლოდ ისეთი ქმედება ითვლება, რომელიც ძალადობით მოხდა ან ძალადობის იძულებით. და ეს რეალურად მიღმატოვებს, ანუ კანონის რეგულებს მიღმატოვებს გაუპატიურების უმრავლეს შემთხვევებს, სადაც ეს ძალადობის კვალი არ ჩანს, იმიტომ რომ ძირითადად, არ ვიცი, ანუ ეს დამატებით ცემის მოთხოვნა შეიძლება იყოს დამამძიმებელი გარემოება, რომ თან გაგაუპატიურეს და თან ზემოდან კიდე რაღაცა ცემეს ქალებს არ უნდა უწევდეთ ნაცემები იყვნენ იმისთვის, რომ დაამტკიცო, რომ გაუპატიურებულებიც არიან. და თან ეს იძულების მუქარაც ძალიან ცუდად არის განმარტებული. რეალურად მოკლედ, თუ არ გემუქრება სხვა სახის მუქარას არ თვლიან, ანუ არ ითვლება მუქარა და უცბად, აი სიკვდილის რაღაც მოკვლის მუქარა უნდა იყოს სახეზე. შესაბამისად, რეალურად ის შემთხვევები, როცა ქალი ამბობს არას, ანუ არ მინდა, ეს უნდა იყოს საკმარის. ჩვენ ვითხოვთ, რომ არც ერთი ქმედება, აი უბრალოდ შეხებაც კი არ, მოკლედ არავინ არ უნდა ეხებოდეს ქალს მისი თანხმობის გარეშე. და ეს თანხმობა უნდა იყოს რეალური, ნამდვილი, გაცხადებული თანხმობა. ნებისმიერმა კაცმა, აი უბრალოდ შეხებამდე უნდა კითხოს ქალს, მიიღოს მისგან პასუხი, დარწმუნდეს თან, რომ ამ ქალს აქვს ისეთი ფხიზელი მდგომარეობა და ისეთი მოცემულობა, რომ შეუძლია მიიღოს რაღაც ადეკვატური გადაწყვეტილება და ანუ ამ გადაწყვეტილების მიღების მდგომარეობა უნდა იყოს ადეკვატური. ხა თუ ქალი თვრალია ან ბარბაცებს, ძლივს დადის, ან უგონო მდგომარეობაშია, ის ქალი ვერ მოქცემს, ვერ მისცემს ვერავის გააზრებულ თანხმობას. ხო, შესაბამისად, ნებისმიერი ქმედება ასეთ მდგომარეობაში ჩადენი, ესეც გაუპატიურება. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ აუცილებელია სახეზე გქონდეს ნამდვილი თანხმობა და გაუპატიურება ყველა ნებისმიერი სახის სექსუალური აქტი, რომელიც თანხმობაზე არ დგას. და გვსურს, რომ კანონმდებელმა დასაჯოს გაუპატიურება, იმიტომ რომ ამ მოცემულობით გაუპატიურების მხოლოდ ძალიან მცირე ნაწილი ისჯება, რომელსაც თან ახლავს ასევე ძალადობა. და ეს ხეულებრივი ავტონომია ძალიან მნიშვნელოვანია. აი ბავშვებსაც უნდა ვასწავლოთ, რომ არავის არ აქვს უფლება საერთოდ ქალის ხეულს შეეხოს და გამოიყენოს ის, თუ ამ ქალს ეს არ სურს. და თან ისიც უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ ნებისმიერი სექსი, თუ კი ორივე მხარის თანხმობა, ანუ ყველაფერზე შეთანხმებულები უნდა იყვნენ,
როგორც კი რაღაც ისეთი ხდება, ან რაღაც ისეთი ნაწილი, რომელსაც არ ეთანხმება ქალი, უკვე ძალადობრივია, იმიტომ რომ ეს აქტი, რასაც მოიცავს, იმ აქტში ყველაფერზე თანხმობა უნდა იყოს ამ ქალის. ხო, მარი, როგორ ფიქრობთ, აი თანხმობის ცნების შემოტანა არის ერთ-ერთი მთავარი ამ შემთხვევაში? იყო კიდევაც კანონ პროექტზე ქალთა მოძრაობის მიერ ინიცირებული მუშაობა და ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, კანონად ვერ გადაიქცა. თქვენი აზრით, რა ფაქტორები განაპირობებს იმას, რომ თანხმობის ცნების შემოტანა ერთგვარად ვერ იმსახურებს პოლიტიკურ ნებას და ვერ ხდება, ასე ვთქვათ, ამდენი ხნის განმავლობაში ცვლილება კანონში? ეს არის იმის ბრალი, რომ ამ მოცემულობით პარლამენტში ძირითადად არიან სულ კაცები. და ჩვენ ძალიან გვიჭირს ყოველთვის გავიტანოთ ქალებმა ის საკითხები, რომლებიც განსაკუთრებით გვეხება ჩვენ, იმიტომ რომ ქალების წარმოქმნილება პარლამენტში ძალიან დაბალია და აი ზუსტად აი ესეთი პრობლემები დგება ხოლმე ყოველჯერზე, როცა ჩვენ რაღაც პრობლემას ვაწყდებით. ხო, აი სექსუალურ შევიწროებაზეც მსგავსი დამოკიდებულება იყო, წლები დაგვჭირდა. წლები დაგვჭირდა კვოტებზე. აი ძალიან ბევრი საკანონმდებლო რეფორმა, რომელსაც ჩვენ ვითხოვთ, დროში ჭიანურდება, სწორედ იმიტომ რომ ამ კაცებს არ აქვთ ხედვა სენსიტიური ქალების მე და უფრო მეტიც აწყობთ მსგავსი კანონმდებლობა. კაცებს აწყობთ, რომ შეინარჩუნონ სტატუს ქვო, იმიტომ რომ ძირითადად კაცები არიან თვითონ მოძალადეები და თუ ქალებმა ეს რაღაც ძალიან მართლა არ ვიცი, არ დავანახეთ საყოველთაო მობილიზება, მანამდე არ მგონია რომ რამე შეცონდა ეს. მარი, გადაცემის ბოლოს სწორედ ამ საყოველთაო მობილიზებაზე უნდა გკითხოთ კიდევ ერთხელ, რომ შევახსენოთ მაყურებელს, სად, რომელ საათზე ვიკრიბებით, იკრიბებიან ხვალ ქალები და შემდეგ უკვე დაგემშვიდობებით. კი, ჩვენ 25 ნოემბერს, რომელიც არის საერთაშორისო დღე ქალთა ძალადობის წინააღმდეგ, ვიკრიბებით 8 საათზე თბილისში პირველი რესპუბლიკის მოედანთან, რათა მარშით დავიწყოთ საქართველოს პარლამენტისკენ და იქ წამოვაყენოთ კიდევ ჩვენი მოთხოვნები და იმედი გვაქვს, რომ სხვა ქალაქები ჩამოგვერთებიან და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ცდილებს აუცილებლად მივახწევთ. უბრალოდ ამისთვის გვჭირდება, რომ ყველამ ავიღოთ საკუთარ, ანუ გავიაზროთ საკუთარი პასუხისგებლობა და ჩავერთოთ ამ ბრძოლაში და ამ მოთხოვნაში. მადლობა მარი გადაცემაში მონაწილეობისთვის. მარი კურტანიძე გვესაუბრებოდა მარშზე, სექსუალური ძალადობის წინააღმდეგ, რომელიც სწორედ ხვალ არის ჩანიშნული.